2008 წლის აგვისტოს ომის საქმეზე რუსეთ-სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ 129 827 500 ევროს გადახდა დააკისრა. საქმე შეეხება ომის დროს ეგრეთ წოდებული ბუფერული ზონების ქართულ სოფლებში მშვიდობიანი მოქალაქეების დახოცვას. დანაშაულთა ჩამოთველი მოიცავს separatistული ძალების მიერ მშვიდობიანი მოსახლეობის მკვლელობას, მათი სახლების გადაწვასა და გაძარცვას, დამცირებასა და არაადამიანურ მოპყრობას ომის ფcontext- ამებას. სასამართლოს მიერ გავრცელებულ პრესრელიშში ყურადღება გამახვილებულია იმაზე, რომ რუსეთ ორი მილიონ 697500 ევროს მომდევნო სამთვეში გადახდა დაეკისრა 166 დაზარალებულისთვის მიყენებული არამატერიალური ზიანის გამო. ეს გuliskhmobs არა ადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობას უკანონო დაკავებებს, რაც ეგრეთ წოდებულ სამხრეთოსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს არდაფებში ხდებოდა 2008 წლის 10-დან 27 აგვისტომდე პერიოდში. ასევე რუსეთს დაეკისრა საქართველოსთვის მომდევნო სამთვეში 640000 ევროს გადახდა 16 დაზარალებულის გამო, რომლებსაც ზიანი მიადგათ ცხინვალის სეპარ კონსტიტუციური ძალების მიერ ქართული ომის წوەების სამების ადმინისტრაციული პრაქტიკის შედეგად. გარდა ამისა, რუსეთს დაეკისრა 33000 დაზარალებულისთვის 115 მილიონი ევროს გადახდა მომდევნო 3 თვეში ოკუპირებული ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში მათთვის, ვინც საკუთარი სახლებიდან დევნილია და შესაძლებლობა არ ეძლევა უკან დაბრუნების. დოკუმენტის მიხედვით, რუსეთს ასევე დაეკისრა საქართველოსთვის მომდევნო 3 თვეში 8 მილიონი 240000 ევროს გადახდა იმ ზარალის გამო, რაც 33000 ადამიანს მიადგა. მოპასუხე სახელმწიფოს მიერ ომის აქტიური ფაზის პერიოდის ციკუ შემთხვეობების ადეკვატური და ეფექტিয়ანი განოციების პროცედურული ვალდებულების შეუსრულებლობის შედეგად როგორც დოკუმენტში წერია რუსეთის სახელმწიფოს ომის საქმეზე ძირითადი გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლო 2021 წლის 21 იანვრის გამოიტანა და რუსეთის მიერ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის არაერთი მუხლის დარღვევა დაადგინა სამართლიანი კომპენსაციის მოxtან დაკავშირებით კი განაცხადა რომ გადაწყვეტილებისთვის მზად არ იყო და განხელვა გადაავადა 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთ საქართველოს მრავალწლიანი კონფლიქტი რუსეთის ზღია სამხედრო აგრესიაში გადაიზარდა, რასაც ასეულობით ადამიანის მსხვერპლით ეთნიკური წმენდა და რუსეთის მიერ საქართველოს ორი რეგიონის ოკუპაცია მოხდა. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება საქართველოს იუსტიციის სამინისტროს გამოეხმაურა. როგორც სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, 2008 წლის ომის საქმეზე საქართველოს რუსეთის ძინააღმдек სტრასბურგის სასამართლოში მორიგი ისტორიული გამარჯობა მოიპოვა. განცხადების მიხედვით საქართველოს მთავრობა აქტიურად გააგრძელებს სახელმწიფო ინტერესების დაცვის საერთაშორისო სასამართლოებში, რითაობაზე საზოგადოება მუდმივად იქნება ინფორმირებული.